Ahechi Sagzao infrastructura moze strigda. Sa automobilul zebis departamenti si informații. Samușeovi, Gurgiani se da parlis municipalitete și otmuna cu ceci adarta. Proiectul spargleb și moieț conțriului mozraobebi, usaptoibis conzulebi, Sagzao nișnebi, gariganatebis xeli de sua. Aseve strulat ganahta asfalt betoni sapari. Proiectul sahemci pe buget identapinesta da, bismahire bulebam ori milion as atiata silari și adgina. Video masala sa automobilul zebis departament. Vă mulțumesc! Საქართველოს საავტომობილო გზების ეროვნული უსაფრთხოების ღონისძიებების ფარგლებში საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა განახორციელა კახეთის რეგიონში ორ მუნიციპალიტეტში, კერძოდ გურჯაანის და ყვარლის ოთხ მონაკვეთზე გზების შერწყმისა და განშტოებების ადგილას შესაბამისი საგზაო უსაფრთხოების ღონისძიებები. Საგზაო უსაფრთხოების ღონისძიებები მოიცავს ისეთი ელემენტების და ინფრასტრუქტურის გამართვას, როგორიც არის წრიული მოძრაობები, ბოცკინტები, შესაბამისი მონიშნები, საგზაო ნიშნები, ხმაურიანი ზოლები და რა თქმა უნდა განათების სისტემა.